მოგესალმებით მეგობრებო. დღეს უნდა გადავიღოთ Minecraft-ი, ოღონდ 5 წუთში ჩემი მიზანია რომ დავამარცხო Ender დრაკონი. ჯერ მოვჭრათ ხეები. თითქმის ერთი წუთი უკვე გავიდა. ოღონდ ისე რომ ზომბები არ სპაუნდებიან. თუ არა 5 წუთი ცოტაა და შემეშლიან ზომბები ხელს. თუ გინდათ რომ ასეთი ეპიზოდები კიდე დავდო, გამომიწერეთ არხი. მე მგონი გვეყოლა ერთი crafting table დავიმზადოთ, ჯოხები და კიდევ კაი ორი რო არ დავიმზადე. ნაჯახი და წრეაქვი მინდა. მეტი იქნის ნაჯახი აკეთებს. და კიდე ხეებსაც მეტი მალე ტეხავს. ხეებს საერთოდ არ ტეხავს, მალე კი აგდებს, მაგრამ დიდი ხანი უნდა ხეების ამტეხვას. მაშინ კიდევ ეხლა ცხვრები. ეხლა გაჩნდებიან, ხო ვიცი? მაშინ მჭირდება ცხვრები, ზომბები მაინც არ სპაუნდებიან და არავინ არ მიშლის ხელს. მეორე წუთი გავიდა თითქმის. მე მგონი წავაგე. მოვმატო დრო, მაგრამ არ მინდა. შემდეგ ეპიზოდში უფრო გავართულებ თუ მოვმატებ რა შემდეგ ეპიზოდში. დროს თორე ძალიან რთულია. მართლა გეუბნებით. შენ ძაღლმა რომ არ მოკლა ამ ორმა ძაღლმა, მაგრამ რატო უკლავ, საწველი არ მჭირდება, არც მომშივდება და არაფერი კაცო, მაგრამ კი გამაკლება. ეი, მაგალითად ეხლა ძაღლს რო დავარტყა, არაფერს არ იზამ, შეხედე. არ გამომეკირა. ფლინტი მინდა ეხლა რომ ნეზერში ერთ სახლს ავიღებ და მოკლედ გავაკეთებ რა. რა წყალში მანამ მიზარი. შქარა დამიგდე რა ფლინტი. ნეზერში გადასვლა მინდა. ეხლა ქვები უნდა ვიშოვო სასწრაფო თუ არა მესამე არა მგონია რომ გავიმარჯვე. სამი წუთია უკვე გასული. ფლინტს არ მიგდებს. რა მაგარი ბედი მაქვს? თუ ეს არა ხო არ ერთ წუთი ხო ვარდებას ეხლა დამიგდო. მეთქი არ არის ის ქვიშა. არ ვიცი რა იყო. ბედი არ მაქვს. კავე ქვის მიგდებს Minecraft-ი როცა ვთამაშობდი, მაგრამ ეხლა მაღაროს ჩემით გავიკეთებ. არ მაქვს მაგდენი დრო რომ მაღარო მოვძებნო. არა, აქეთ არ გავთხარი წყალია. წყლიანი მაღარო მიშლის ძალიან ნერვებს. ძალიან ცოტა თითქმის ერთი წუთი დამრჩა. თითქმის რა 6 წამი და ერთი წუთი დამრჩება. არა მგონია რომ მოვიგო. მაგრამ მოვიგეთ თუ არა დავწერ რა პოსტებში და რომელსაც მეტი ხმა ექნება, რომც მოვიგო, რომელსაც მეტი ხმა ექნება, ანუ ისეა რა. არ მიჩვენებს თან გატყდა თუ არა და რატო არ ვიცი. კიდევ კაი Minecraft-ში არ არის რეკლამები თუ არა გავჭედავდი. მეგობრებო, თუ გინდათ Minecraft hardcore კიდე გადავიღო, გამომიწერეთ და დამიწერეთ ასევე კომენტარებში, ვისაც უნდა რომ Minecraft hardcore გადავიღო. ეხლა მინდა სასწრაფოდ. არა მგონია რომ გავიმარჯვო. 6 წუთი იყოს რა. შანსი არ მაქვს გამარჯვების, 6 წუთი იქნება. ერთ წუთს მაინც დავამატებ. უკვე 5 წუთია. ერთ წუთს დავამატებ რა. ან მაგ შანსი. თუ იყოს, კაი მეგობრებო. დავწერ რა პოსტებში და ვისაც მეტი ხმა ექნება, ის იქნება. მაშინ ჭირდება ეს. ის იქნება რა, რომელსაც მეტი ხმა ექნება. მეგობრებო, გემშვიდობებით, შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. Peace.